SBC Banki. I know if I work hard at English, I'll be able to be whatever I want to be when I grow up. Მისთვის მნიშვნელოვანია მშობლების მხარდაჭერა. დაიცავი შენი შვილი გადაციებისგან და ხელი შეუწყვე ადრეულ ძუძუთიკვებას. შეეხე და დაიცავი ახალი სიცოცხლე. Ყველაფერი იწყება ოცნებით და თუ გაქვს ოცნება, არაფრისგან შეგიძლია შექმნა ყველაფერი. დავიწყოთ სურვილით. გქონდეს ბაზისი, რომელზეც ააშენებ ოცნების სახლს. ის იქნება ყველაზე მყუდრო და ლამაზი. სახლი, რომელიც შენია და ყოველთვის მზადაა მიიღოს, მას შენგან მოვლა და განახლება ჭირდება. მოგზანდით ბაზის ბანკში და აისრულეთ თქვენი ოცნება. სასარგებლო იპოთეკა თქვენთვის სასარგებლო პირობებით. და კიდევ ბონუსი. ვიდრე ოცნებას აისრულებდე, ისწავლე ახალი და მნიშვნელოვანი. აღმოაჩინე საოცარი სამყარო. აი, ბანკმა უნდა მირჩიოს, რა არის ჩემთვის მომგებიანი. თავს კი არ უნდა მომახვიოს ის, რაც არ მჭირდება. კარგი, გასაგებია, რომ ბანკს თავისი ინტერესი აქვს. გააქვთ საინტერესო იდეები? თუ უკვე გამოიგონეთ რამე, ჩვენ ინტერესით ველოდებით თქვენს გამოგონებას. ორი თასი თორმეტი-ორი თასი სამეტი სასწავლო წლისთვის პირველიდან მეთორმეტე კლასის ჩათვლით მოსწავლეებს სასკოლო სახელმძღვანელოებს უსასყიდლოდ გადასცემს. პირველი ხელფასით გამოწვეული ემოციები, უბრალოდ იმის გაგება, თუ როგორია პირველი სამსახური. ყველა სტუდენტს აქვს განსხვავებული სურვილი. პრეზიდენტის ინიციატივით საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო განსაკუთრებით ნიჭიერ ახალგაზრდებს აძლევს საშუალებას მსოფლიოს 3 უნივერსიტეტებში ისწავლონ სახელმწიფო სამაგისტრო პროგრამას.